გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტის საანგარიშო კონცერტისთვის ემზადება. ამ დროისთვის რეპეტიციები აქტიურად მიმდინარეობს. შემაჯამებელ საღამოზე 2023-2024 სასწავლო წლის საბაკალავრო პროგრამის დამამთავრებელი კურსის სტუდენტები სალოტბარო ხელოვნების საგნის ფარგლებში მომზადებულ ქართული ტრადიციული მუსიკის ნიმუშებს წარმოადგენენ. კონცერტზე შესრულდება საქართველოს სხვადასხვა კუთხის სიმღერები და საგალობლები. ღონისძიებაში გალობის უნივერსიტეტის გოგონათა და ვაჟთა გუნდებიც მონაწილეობენ. კონცერტი ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დარბაზში 4 ივლისს გაიმართება. ღონისძიება 19 საათზე დაიწყება. კონცერტი გალობის უნივერსიტეტის ორგანიზებითა და ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის მხარდაჭერით იმართება. ქართული მუსიკის გულშემატკივრებს ხოლმე ექნებათ შესაძლებლობა, რომ მოისმინონ გალობის უნივერსიტეტის ანგარიშო კონცერტი, რომელიც გამართება ფოლკლორის ცენტრის დარბაზში. აღსანიშნავია, რომ ამ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებს გალობის უნივერსიტეტის გოგონათა და ვაჟთა გუნდიც. ჩვენ წარსდგებით მსმენელის წინაშე მრავალფეროვანი რეპერტუარით და გთხოვთ მოგწონდეთ სასიამოვნო კონცერტს გპირდებით. უნივერსიტეტის გუნდი ჩამოყალიბებულია უნივერსიტეტის ბაზაზე, სადაც მღერიან უშუალოდ სტუდენტები და გვეხმარებიან ასევე კურსდამთავრებულებს. იღებთ აქტივობებში მონაწილეობას, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ეხაც დაგეგმილი არის სექტემბერში გუნდი მიდის იტალიაში ფესტივალზე და ძალიან აქტიურად არის მოკეთ ამ უნივერსიტეტის საქმეებს ჩართული. ზეგ არის კონცერტი და შევასრულებთ როგორც ბიჭების გუნდი, ასევე გოგოების გუნდიც დამატებით რამდენიმე ნომერს. და მე მგონი სასიამოვნო კონცერტი გამოვა. ფარგალობის უნივერსიტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი, ჩემთვის ეს დღეები ძალიან ამაღელვებელია, რადგან გვაქვს ბოლო წლები, ესე ვთქვა, და ყოფნისა ბოლო დღეები, ვემზადებით სოლო კონცერტისთვის, ასევე ვემზადებით გამოცდისთვის, რომელიც ყოველას ერთად გვაქვს ხოლმე საავტორო გამოცდა. წარმოადგენთ ჩვენს საანიმუშო სიმღერებს და გალობებს და რა თქმა უნდა ძალიან დიდი შრომა მისთვის საჭირო, დიდი ძალისხმევა და ჩვენს მეგობარ სტუდენტებთან ერთად ყოველფერს ვაკეთებთ მაქსიმალურ შედეგს ჩვენს შრომაში. აღსანიშნავია, რომ გალობის უნივერსიტეტის საანგარიშო კონცერტი ყოველწლიურად იმართება. ორგანიზატორთა განმარტებით ღონისძიება მიზნად ისახავს საბაკალავრო პროგრამის დამამთავრებელი კურსის სტუდენტების, მომავალი ლოტბარ რეგენტების ნაშრომის წარდგენას ფართო აუდიტორიის წინაშე და ტრადიციული მუსიკალური ნიმუშების პოპულარიზაციას. საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართულ პოლონური სპექტაკლის ძიადი პრემიერის შესახებ პრესკონფერენცია გაიმართა. აღსანიშნავია, რომ თეატრალური წარმოდგენა ადამ მიცკევიჩის პოემის მიხედვით დაიდგა. სპექტაკლის რეჟისორი გახლავთ ანდრო ენუქიძე. თეატრალურ წარმოდგენაში თავისუფალი თეატრის მსახიობები და თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტები მონაწილეობენ. ორგანიზატორებმა დღევანდელ პრესკონფერენციაზე ქართულ პოლონურ პროექტზე დეტალურად ისაუბრეს. შეგახსენებთ, რომ სპექტაკლის პრემიერა 1 ივლისს თავისუფალ თეატრში შედგა. დღევანდელ პრესკონფერენციაზე პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრეს პოლონელმა პროფესორებმა. ეს ნაწარმოები, რომელიც პრემიერა შედგა გუშინ, რომლის პრემიერა შედგება დღეს, ეს ნაწარმოები, რომელიც აუცილებლად ნათამაშები იქნება დასაქართველოს საქართველოს თეატრებში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოს თეატრებში, ჩვენ ხა გადავწყვიტეთ, ასე ვთქვათ, საგასტროლო მოგზაურობა არის ისტორია. ძალიან ნაცნობი და ახლობელი ჩვენთვის, ოღონდ სხვის მაგალითზე. ანუ ლაპარაკია ყველაფერი იმაზე, რაც ხდებოდა ჩვენთან, ოღონდ სხვანაირად. ოღონდ სხვანაირად ხდებოდა, მაგრამ ახსობრივად. ჩათოლო დღეს არის ისტორია ქართველებს, რომლებიც იბრძვიან, იხწვიან და სურთ საკუთარი ერის, ენის, სარწმუნოების გადარჩენა. ძალიან მნიშვნელოვანი როლი შესრულება დამეკისრა. რთული იყო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მონოლოგია იქ, იმპროვიზაციის სცენა, რომლის სწავლაც გამიმარტივა არაჩვეულებრივმა თარგმანმა. ძალიან ბევრი საერთო ჰქონდა იმდროინდელ მიცკევიჩის დროინდელ პოლონეთსა და საქართველოს, რაც ასევე ადვილს ხდიდა, რომ უკეთ წარმოგვედგინა საერთოდ შემოქმედების ჯგუფს თუ რასთან ჰქონდა შეხება, რა მოვლენები ვითარდება სპექტაკლში, რასთან გვაქვს კავშირი სიუჟეტურად. ძიადი დიდი სპექტაკლია და რამდენიმე ნაწილს მოიცავს. დადგმის სრული იდეა შეეხება ზოგადად ადამიანებს. რეჟისორმა ანდრო ენუქიძემ ძალიან ზუსტად გაიაზრა თვითონ მიცკევიჩის პოემა და ზუსტად იცოდა რა საკეთებდა.
ამბობდა. სპექტაკლთან დაკავშირებით საქართველოში 3 წლის განმავლობაში შეხვედრები მქონდა სტუდენტებთან. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლებისთვის სლოვენიური მეთოდის გამოყენებით ტყეებში უსაფრთხო მუშაობის შესახებ ფართომასშტაბიანი სასწავლო პროგრამა ხორციელდება. სწავლება პროექტ ტყის მდგრადი მართვის ფარგლებში ადიგენის მუნიციპალიტეტში ხორციელდება. ეროვნული სატყეო სააგენტოს ინფორმაციით საველე სწავლებასთან ერთად სლოვენიური პრაქტიკის გათვალისწინებით სატყეო გზები, ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა, საფეხმავლო ბილიკები, საბანაკე და საპიკნიკე ადგილები მოეწყობა. ადიგენის მუნიციპალიტეტში მეორე წელია პროექტი ხორციელდება, რომლის მთავარ მიზანს ტყის მდგრადი მართვის ხელშეწყობის გარდა ადგილობრივი მოსახლეობის შესაძლებლობების გაძლიერება წარმოადგენს, ეკოტურიზმის განვითარება, სხვა დამატებითი ეკონომიკური საქმიანობა, რომლით ტყიდან შეიძლება მიიღოს ადგილობრივმა მოსახლეობამ, სწორედ ეს ქმედებებია დაგეგმილი ან ხორციელდება პროექტის ფარგლებში. ეს არის პროექტის მეორე ფაზა. პირველ ეტაპზე მომზადდა ადიგენის ტყის მართვის გეგმა და ჩატარდა ტრენინგი მეტყევეების სამუშაო პირობების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. სამუშაო უსაფრთხოების ტრენინგი გრძელდება სლოვენიის ექსპერტების დახმარებით. გარდა ამისა, აღნიშნული პროექტის ფარგლებში ვგეგმავთ დახმარება გავუწიოთ ადგილობრივ მოსახლეობას საპიკნიკე ადგილების, საზაფხულო ბანაკებისა და ბილიკების მოწყობაში.